ქართველი მხატვრები ხშირად მოგზაურობდით მოსკოვში. ხო, რომელიც მართალი რო გითხრათ, მაინც ეს გულზე არ მეხატებოდა ეგ წასვლა, მაგრამ სხვა საშუალებები არ იყო და გვიწევდნენ და როდესაც ჩავედით ევროპაში, ეს იყო ჩვენთვის რაღაც აი სხვა ნაბიჯი, სხვა ხედვა, აი ეს სინათლე, დამოკიდებულება ჩვენი ხალხის მიმართ და ხელოვანების მიმართ. დაიბეჭდა იქ კატალოგები, კატალოგი დაბეჭდე, სადაც ეს ქართველი მხატვრები ვართ, ეს ჩვენი პოზიცია მოჩანს და თანადგომა. ევროპა არის კეთილდღეობა, ევროპა არის ხარისხი, ევროპა არის ჩვენი ქვეყნის წარმატება. გველოდება ევროპა, კარი გახსნილია და დარწმუნებული ვარ, რომ ის ადამიანები, რომელიც დღეს შეიძლება მკაფიოდ მის პოზიციას ვერ აფიქსირებენ, ბოლო ჯამში მაინც ერთად დავდგებით, ძალა ერთობაშია და ჩვენი ადგილი არისცივილიზებულ სამყაროში.